შემთხვევა ქობულეთის მუნიციპალიტეტში ლეღვაც საჯარო სკოლის მოსწავლე მეორე დღე არაც დაწესებულებაში არ მისულა. Ამის მიზეზი კი სავარაუდოდ მუქარა გახდა. სკოლის დირექტორის ინფორმაციით მესამე კლასელს მობილურზე ურეკავდნენ და ემუქრებოდნენ. მანონი მამულაიშვილის თქმით გოგონას საშიშ ინტერნეტ თამაში ჩართვას აიძულებდნენ. ბავშვი ფსიქოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება. ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. ბავშვის მშობლები საგამოძიებო ორგანოში დაკითხვაზე უკვე იმყოფებოდნენ. მშობელმა შენიშნა რაღაცა და გამოიწვია ხალხი საპოლიციო და დაკითხვაზე ციხნა და დაყვანილიყავდა და ჯერჯერობით მშობელი სკოლაში ბავშვი არ არის ამ სოჩი სკოლაში მშობელმა შემეხმიანა რომ ნახავდა პოლიცია ჯერჯერობით ჩვენთან არ გამოსულა ინფორმაციაზე და მშობელი და ბავშვი ყავდათ იქა და ოჯახის წევრები და ასე რომ მე ვერაფერს ვერ გეტყვით იმაზე მე რაც თქვენ და მშობელმა რა შენიშნა თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ რის საფუძველზე აღარ და ტელეფონზე ვიღაცა რო ელაპარაკებოდა მე კი არაფერი არ ვიცი ჯერჯერობით მუქარი შემთხვევა იყო ბავშვზე ხო იყო მუქარი შემთხვევა როგორც ამბობს მშობელი და დანარჩენი პირადად მე არ მისაუბრია ჯერ ველოდები რომ უნდა შევხვდე მშობელს მოვიდეს უნდა და საუბარი იყო ინტერნეტ თამაშთან დაკავშირებით, ჩვენ ეს ინფორმაცია. დიახ, დიახ, ბავშვი ჰქონდა ტელეფონი, როგორც დღეს ყველა ბავშვს და იყო რაღაცა მუქარის ზარე.